გლდანის პირველი მიკრორაიონის მეორე კორპუსის საერთო საცხოვრებელი ბინადრები დაახლოებით 4 თვეას ველი წერტილების გარეშე არიან დარჩენილი. მათი თქმით, სახელმწიფომ, კერძოდ კი ეკონომიკის სამინისტრომ, ადგილი სადაც ველი წერტილი იყო განთავსებული უკანონოდ აუქციონის გზით, კერძო მესაკუთრეებს გადასცა, რის შემდეგ 30 ოჯახი ერთი აბაზანით სარგებლობს. ეკონომიკის სამინისტრომ გაგვიყიდა აბაზანა. ნაჩვენებია ისე, რომ არის 92A, რომელიც სინამდვილეში არ არსებობს. და დღესდღეობით უკვე 4 თვეა რაც დაკეტილია და ჩვენ დაბანი საშუალება არ აგვაქვს, მივდივართ ზოგი ნათესავებში, ზოგი სად მივდივართ, ზოგი სად, რომ აი დავიბანოთ. როგორია ახლა ამ სიცხეში წარმოიდგინეთ თქვენ, დასაბანები დავდივართ. დასაბანები დაკეტილია, რომელიც დარჩენია 14 ოჯახი აბაზანის გარეშე. თვითონ ოთახში არის 4-5 სული. და ძალიან ურთულეს პირობებში ვცხოვრობთ. Ну, ჩვენი საკითხი ის იყო ფართები, რა თქმა უნდა, მაგრამ რა ძია ლაპარაკი, რა ფართები, ის ფართები, რაც აგვაქვს იმასაც გვიყიდეს სახელმწიფო. მაცხოვრებლების პრობლემებზე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებმა კომენტარი მას შემდეგ გააკეთეს, რაც სოციალურად დაუცველებმა და პატრიოტთა ალიანსი გაერთიანებული ოპოზიციის გლდანის მაჟორიტარობის კანდიდატმა კახა კუკავამ სამინისტროსთან აქცია გამართეს. მათი თქმით, აღნიშნული საკითხს სამინისტროს წარმომადგენლები ადგილზე შეისწავლიან. ჩვენ ეს ზატკოფა გამოხატეთ, განმეორებითი შეხვედრა იყო, მინდა აღნიშნო ასევე და ის ზატკოფნა რაც ჩვენ გამოხატეთ ამხანაგობის წერილთან შეხვედრის დროს და ჩვენ ავსახეთ თუ რა შეხვდა ჩვენი შეხვედრა ქონების აგენტოს და არის ამ პროცესებში ჩართოს იზოლირებული დამოუკიდებელი წლების მანძილზე ამგვარად ფიქსირებული და თუ რომელიმე სუბიექტი ამა თუ იმ დანიშნულებით ან შეუთანხმებლად ან შეთანხმებით ახორციელებდა ეს არნიშნავს ბინის სტატუსის ცვლილებას. სანამ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები გლდანელების პრობლემებს ადგილზე შეისწავლიან, მანამდე სოციალურად დაუცველებს ცხოვრება ისევ სველი წერტილების გარეშე მოუწევთ.